გამარჯობათ მეგობრებო, დღეს 5 ივნისია და ეხლა არის დღის 3:25. მე ძალიან სწრაფი ინფორმაცია მექნება თქვენთვის, უფრო სწორედ რომელიც დღეს შეგპირდით საღამოს 8 საათზე, ვინაიდან დღეს ოჯახში არ ხსალია. ამდენად გითხარით რატომაც, ამიტომ ჯობია ეხლა დავდო მინი და სწრაფი ინფორმაცია და შემდეგ დანარჩენს მერე გეტყვით. ანუ ეხლა გეგეუნებით ინფორმაციას. ვის აქვს კულულებიანი, ვინ იყო ეს კულულებიანი და ვის ემსგავსებიან ეს ურიები? იმიტომ რომ ყველა ხალხი ცდილობს თავიანთ ღმერთებს დაემსგავსოს რაღაცნაირად. გამიგეთ? ძალიან მოკლე ინფორმაცია, ვინც გაიგებს, გაიგებს. აბა, შემომაბრუნებ ეკრანს და ეს იცით ხო ვინც არის? კი ბატონო. აბა ეს თუ იცანით ვინ არის? ხო, იცანით ხო? მსხვერპლს შეწირვა. ბავშვების, ხო? აბა, ამას თუ ხედავთ. ამას რა აქვს აქ? დაგვირდით? ხედავთ? აი კიდევ. ეს არის მოლოხი, ბაალი, რომელიც არის მსხვერპლს შეჭირვლის ღმერთი. ბავშვთა მჭამელი, კანიბალი, სისხლისმსმელი ღმერთი. აგერ კიდე. აგერ აშკარად არის. ხედავთ? მართალია ეს კულულა არ არის. იქ, სადაც ეს კეთდება, მაგრამ აი იქ დააკვირდით. და ამათ ემსგავსებიან, ანუ ცდილობენ და ნუ ცდილობენ რა, როგორ პრინციპში გააკეთეს. აგერ? თუ ვის მსგავსად იკეთებენ ისინი ამ კულულებს. აგერ ბატონო. მიხვდით ხო? ხედავთ ხო, ვინც არის? კარგით ბატონო, ეხლა შემდეგი განახოთ. ეხლა დღევანდელობაში გადმოვიდეთ. ესეც კიდე გეუბნებით, ძალიან მოკლე ინფორმაცია, ჩემო კარგებო, მაგრამ მომავალ მებში მერე გავშლი უკეთესად. აბა კიდევ ვნახოთ ეხლა დღევანდელობაში ეს როგორ გამოიყურება. ცნობილი პიროვნებებია, ხო? ყველა ეპშტეინი თუ ვინც ის იყო პიდარასტი და ბავშვების მჭამელი და სისხლისმსმელი და რაღაცა, ყველა ესენი იქ იმყოფებოდნენ და იმყოფებიან. ხო ასე? კი ბატონო, კი ბატონო. ერთი წამი მაცალეთ, ხო გითხარით? აი, ეხლა ნახეთ რა ხდება აქ. ეს არის ჩუჩის დაცვეთა, ებრაული წესით და ნახეთ. ნახეთ რა შვება ეს აბატი, ნუ მღვდელით ჩვენი გაგებით. სისხლს წოვს საიდან? ბავშვის ჩუჩიდან, ხო? აჰა, აჰა. აჰა, კიდე დავატრიალოთ, აბა ნახოთ კიდევ კარგად. ნახეთ აბა. წყალი დააყოლა და წავიდა. აი? თოთო ბავშვის სისხლს წოვს ჩუჩიდან. ხო, ხედავთ ვისთან აქ გვაქვს საქმე? და ეხლაც ეს არ მითხრათ, ეხლა ეს ის ებრაელი სიონისტები არ არიან თქო. ერთი წუთით ხო გითხარით მაცალეთ მეთქი რა მოხდა კაცო? ეხლა არ მითხრათ ეს ქათმის სისხლია და ამის ღორის და ვიღაცისო კაცო. ცხვარის და ეს. აი ჩვენ რასაც ვაკეთებთ ასე ვთქვათ ზეთის ცხებას, ესენი სისხლით ცხებას აი ნახეთ, ნახეთ. შუბზე, კისერზე, თვალზე, ყველგან ისვამენ. აი, დაისივნენ. აი, ჩემო კარგებო. აი, ეს გახლავთ. აი ამათ ხელშია დღეს მსოფლიო. დანარჩენს შემდეგ ნაწილებში, ნუ ეს ნაწილი არ არის ლაივ, იმიტომ ავირჩიე, იმიტომ უკეთესად გადის ეს. იმიტომ ბევრმა დაინახოს. ამას არ უნდა ფიცი და ის ამ მტკიცებულება რაღაცნაირები. ყველაფერი სახეზეა, ხელის გულზე. აი ვის ქონდათ და რატომ აქვთ ეს კულულები? ბავშვის მჭამელი, მსხვერპლშეწირვის, სისხლისმსმელის, ღვთაების, ღმერთის, ბაალის, იგივე მოლოხის მიმდევარნი.. მორჩა დამთავრდა. შუქიც მიქრება, იმ ჩამქრალია უფრო სწორედ და ვეღარ გავდივარ მოკლედ რა.